Саша, რა არის? რა მოხდა? მოკრე წალტუბოში ისეთი ქარია, რომ აგერ ხე წააქცია თავის ფესვებიანად ამოაგდო და კიდე кай რო არავის დაეცა. თან სტადიონზე დავარდა. ეს ის თავის დედა. ესეთი ქარი მართლა არ მინახავს. ეხა კიდე აი ეს ნაძვი გვიყურებს ცუდად. ეს არ წააქციოს ქარმა. ვალო! ვალიკო! რაკენ შეწააქცი, ეგი? ოხ, ბიჟო, რა ხარ შე? რა ჯანია, გვაის? მაგია წააქციო, ჯერ მანქანა ვყავს, გადავაყენე. არ დაგვეცეს, ასე გამოვედით. ბებე, შემოდით. რა, მე წავაქციო? ესე იგი, ხუმრობის ხასიათზე მაინც არიან წალტუბოები. აი თეთრ მანქანას ხო ხედავთ ხალხო? თეთრი და შივით რომ დგას. მად ორი დგას, გინაცვალე. აი ეგარი ჩემი. რომელი ის რო არის აბარგულები? არა, ეგარა, ეხა. აი წავუქცევლინოს ხო ხედავთ კიდე. ხა თუდა თუ ყურებს ჩვენ მანქანას. ეხა სანამ ეგორი რა ერთმანეთია ხრება, უნდა გადავაქციო. სანამ ეს ნაძი გადაეხვევა ჩვენ მანქანას. ჯობია რომ ლაშამ სადმე წაიყვანოს. მარა შემთხილად იყავი ხარო ჩახვა ხო კიდე აი აქ ძალიან ცუდად დაფრინავს ჟეშტი სამხურავზე აი აქ აი ჟეშტი ძალიან ცუდად ფრიალებდა გუშინდა მგონი დღესაც ცოტა გუშინია ლაშა არ წახვიდე დავდო ჯერ ეგ ვიდეო კიდე ეს აი ხე ვიდეო გიშვიჩე მოგესალმებით, როგორც ხედავთ, ჩემი ვლოგი დაიწყო და მე და თქვენ ახლა დავლებთ ძალიან გემრიელ დილის ყავას და როგორც ხედავთ, დღე დაიწყო ძალიან ისე ექსტრემალურად. დილით დამხვდა ესეთი სიტუაცია, გარეთ ჩამოვარდნილი ხე და ძალიან საშინელი ქარი არის მართლა, ესეთი ქარი მე მგონი მარკეტილის მიკროებშიც არ არის ხოლმე. და არ ვიცი, იმედია რომ მალე ჩადგება და მშვიდობით დასრულდება და კიდე რამე არ მოხდება, იმიტომ რომ აი ხე ვუყურებ სახურავს და ჟეშტი აი ესე ფრიალებს. და იმედია არ ჩამოვარდება და ღმერთთან უკნას, რომ ვინმეს დაეცეს. ეხა ალბათ მოვლენ სპეციალური სამსახურები მიხედავენ ამ ხეს და იმედია ამ სახურავზეც ეტყვიან და რაღაცას იმედი და რაღაცას მოიფიქრებენ. ხო, კიდე მეზობლები აკეთებენ რემონტს, არ ვიცი თქვენ გესმით თუ არა. მაგრამ ძალიან მე მგონი ცუდად ისმის ვიდეოში. ავას ვაყოლებ აი ამას. ძალიან გემრიელი ხრაშუნები არის. შიგნით შოკოლადი აქვს. ბავშვებს ჯერ სძინავთ. გვიანდგებიან. დღეს ვაპირებდით მედელში ჩაწერას ახალი გადაცემის. მე 11 აულაში სიცილი მესმის. რა ნახეთ აბერტი. შეგო. მიეცათ ხა საღადაო თემა.
ესე განიხილავენ მოკლედ მეზობლები სიტუაციას. ცხელ-ცხელი ამბები აქვთ. სხვათა შორის პირველი ექსკლუზივი მე მგონი ჩვენ გვაქვს, იმიტომ რომ როგორც კი ნახე ეს სიტუაცია, ეგრევე ჩავწერე ტელეფონში და ავტვირთე ჩვენს გვერდზე, სადაც ვაზიარებთ ახალ ამბებს. თუ არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ. ბევრი საინტერესო ამბები გელოდებათ და ასევე, როგორც ხედავთ, ექსკლუზივებიც. ხოდა მოკლედ ესეთი სტიქი არის წყალტუბოში. იმედია, რომ მალე ჩადგება ეს ქარი და ყველაფერი კარგად იქნება. ხოდა დილით გვინდოდა ჩაწერა ჩვენი ახალი გადაცემის, მაგრამ აი ესეთ სიტუაცია დაგხვდა, ეხა ჩავიდა, მანქანა უნდა გადააყენოს, უბრალოდ უკვე გადააყენა, სადღაც უსაფრთხო ადგილას დააყენა დროებით, იმიტომ რომ ერთ ასაშიშია, ეს მეორე ხეც ძალიან ცუდად ირყევა და ცოტა შეგვეშინდა, რომ მანქანას არ დაეცეს და იმედი არ აქვს არ დაეცემა. მაგრამ იმ სიმაღლეა, რომ შეიძლება კორპუსაც კი დაეცეს, ამიტომ ცოტა სახიფათოა. ხოდა ჯერჯერობით გადაიდო ჩვენი ჩაწერა და ვნახოთ, როდის მოვახერხებ. წინაზე დავაგვიანეთ კვირას ავტვირთე, იმიტომ რომ მაინც აქ ვერ ვახერხებთ ახლა, ისე როგორც თბილისში წერდით ხოლმე, ხანდახან მთელი დღე არ გქონდათ რომ, არა, ღამე მაინც წერდით ხოლმე და აქ ახლა ჯერჯერობით ესე ვერ ვახერხებთ, მაგრამ არა უშავს, რო ჩავალთ თბილისში, მერე ჩავდგებით ისევ რეჟიმში და ისევ ყოველ კვირას აუცილებლად შემოგთავაზე. ეხაც მე მგონი არ ჩავაგდებთ ამ კვირას, მაგრამ მაინც სავარაუდოდ დაგვაგვიანდება, ახლა პარასკევს ალბათ ვერ დავდებთ, მაგრამ მაინც დავდებთ, იმედია. მე ველოდები კარგა მინც, რომ ისევ ბუნებაში გადავიღოთ, მაგრამ ისეთი ქარია. ჩემი კამერა და შტატივი კი არა, ჩვენ არ წაგვიღოს მეშინი, ასე რომ დროებით გადაიდო ჩვენი ამბები. ეს ვლოგი მინდა რომ დღეს ავტვირთო. აი ახლა როგორც კი მორჩები ყავის დალევას, მინდა რომ დავდო უკვე თქვენთან წაჭორავება, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი ვლოგი, რომელსაც ბევრი მონტაჟი ჭირდება, ასე რომ ადვილად დავდებ, მაგრამ მანამდე კიდე დასადები მაქვს. ვლოგი გავისეირნეთ ქუთაისში, ულამაზესი ნაძვის ღერ ნახეთ, მანდაც რაღაცებს ვიღებდი და აუცილებლად ეგეც მინდა რომ გაგიზიაროთ და შემდეგ ვლოგში ალბათ მაგას დავდებ, სავარაუდოდ ხვალ. არა, ესენი რო დგანან არ ეშინიათ რომ რამე დაეცემათ თავში? ლაშა და თავის ბიჯა. ამ ქარში
ესეთი ალადები გამოდის. ესეთი ფუმფული კოები. გაიხედე პირდაპირ როგორი ქარია. აი. ხო, აი. ხე როგორ ჩამოაგდო ხე? ჭამ. აბა დაიწყეს გოგოებმა საუზმე. აი ესეთი გემრიელი ალადები და ჩაით და სმეტანით. ყველას გისურვებთ ბედნიერ დღეს.